მომავლისათვის კედლებს ვაშენ, აგურები აქვს ნობის მასალ, ყოველ წელიწადს ამსახს ვამშველებ, არ მეშინია ენის სასალი. როგორ მიყვარხართ, კიდევ არ იცით, ეკლესიაა ეს ჩემი გული, ზოგი შორს ახართ, ამას განვიცდი, არც დავიჯერებ თუ გაორგულდით. მე არ ვიღლები და არ ვიცვლები, ჩემთან ღმერთია დაღამის მთვარი. როცა ბედის წვით გარდა ვიცვლები, ზეგურზე სხივებს გადამაფარებს. შემაშენებულ დიდგრძნობის სახლში, მადლის საძირკვლად ჩავაქვით კირები, გაღიმებული დავდივარ ხალხში, დარდის სულ ჩუმად გამოვიდიე. გურნას ხარაიშვილი, ცისკარელი.